Нино Долдия, ჩვენთან სანამ სამართლიანი არჩევნების და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების ამოსრულებელი დირექტორი. მადლობა ნინოს პროფესორისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ხილებოდა დღეს ბათუმში. როგორი იყო პირველი დღე თქვენ შეფასებით? ადევნებდით სავარაუდოდ თვალს, ხო? ხო, რა თქმა უნდა, ეს არის ისტორიული მომენტი, როდესაც ასეთი კანონი განიხილება, არაკონსტიტუციური, რა თქმა უნდა, ჩვენი ასეთი კანონი განიხილება საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში და ეს არის ისტორიული შესაძლებლობა საკონსტიტუციო სასამართლოსთვის მიიღოს ერთადერთი და სწორი გადაწყვეტილება, არამხოლოდ ჩვენთვის სამოქალაქო საზოგადოებისთვის, არამედ მთელი ქვეყნისთვის, რა თქმა უნდა. ჩვენ გვყავს ძალიან კარგი წარმომადგენლები, რომლებიც ღირსეულად წარადგენენ ჩვენს ინტერესებს და რა თქმა უნდა არგუმენტაცია არის საკმარისზე მეტი, თუ რატომ უნდა ექნას შეჩერებული და შემდეგ ზოგადად გაუქმებული ეს კანონი, სამართლებრივი არგუმენტები მათ შორის და ასევე ის არგუმენტები, თუ რამდენად დამაზიანებელია ეს კანონი ჩვენი დემოკრატიული და ევროპული მომავლისთვის. ამიტომ პირველი საბრძოლებები არის ის, რომ ჩვენი მხრიდან რა თქმა უნდა არგუმენტაცია იყო წარმოდგენილი, საინტერესო არგუმენტაცია იყო მათ შორის საქართველოს პრეზიდენტის და პარლამენტის წევრების მხრიდანაც. იცით, რომ ჩვენ უფლებების ნაწილში ისინი კი ასევე საკონსტიტუციო საბუზაბეთამდე მუხლით ასაჩივრებენ, ამიტომ ძალიან საინტერესოა ყველა ეს პერსპექტივა და რა თქმა უნდა ჩვენ ვფიქრობთ, რომ თუ კი ეს ხდება მიუკერძოებელი დამოუკიდებელი გადაწყვეტილება, ნამდვილად საკმარისზე მეტი არგუმენტია იმისთვის, რომ დადებითი გადაწყვეტილება იყოს ამ საკითხთან დაკავშირებით. ანინო, ერთი შეხედვით თითქოს და ინტერესდებოდნენ მოსამართლეები რამდენიმე ყოველ შემთხვევაში პროცესით. ჩვენ ვიცით, რომ სამამოსამართლემ წინა ასევე მნიშვნელოვანი, შესაძლოა არა ასეთი მასშტაბით მნიშვნელოვანი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საპრეზიდენტო იმპიჩმენტის პროცესის დროს სამამოსამართლემ არ დაუჭირა მხარი პრეზიდენტის იმპიჩმენტს, ექვსმა დაუჭირა. იმ სამიდან ორი დღეს იყო წარმოდგენილი, მესამე არ არის ადგილზე, ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო არ ვიცით რა იქნება, ხო ალ დაზე იქნება თუ არა ის ადგილზე. ორი ადამიანი სვამდა კრიტიკულ კითხვებს, საინტერესოდ წარმართავდა პროცესს, თუმცა ის დანარჩენი რამდენიმეც, რომელიც იმედის ნაკლებად აქვს სამოქალაქო საზოგადოებას, იყო აქტიური პროცესზე და თითქოს და მათაც აინტერესებთ ამ კანონის დეტალები და არგუმენტები. როგორ ფიქრობთ, ეს რაღაცა შეფუთვაა თუ მართლა შეიძლება იყოს გულწრფელობის ხარისხი აი ამ ძალიან მნიშვნელოვანი წერტილის გამო, რომელშიც ჩვენ ვართ? ხო, იცით, ნამდვილად იყო შეკითხვები, რომელიც აჩენდა ამ შთაბეჭდილებას, რომ ეს არ არის მხოლოდ პროცესი, რომელიც წინასწარ არის გადაწყვეტილი და ნამდვილად შეიძლება აქ მსჯელობა და წინა გადაწყვეტილებებიდან თქვენ სწორად აღნიშნეთ, ჩვენ სამი მოსამართლე ვიცით მაგალითად იმპიჩმენტთან დაკავშირებით, თუმცა დანარჩენის გადაწყვეტილებებს ვიცით. ნახეთ, მე ესეთი რამ შემიძლია ვთქვა, რომ ეს რომ იყოს დამოუკიდებელი მიუკერძოებელი და თუ კი ეს ასე იქნება გადაწყვეტილებები, მე დარწმუნებული ვარ, რომ სხვებისთვისაც საკმარისი მსჯელობაა. ამიტომ ჩვენ არ ვიცით, რამდენად იქნება აქ პოლიტიკური მდგენელი ამ გადაწყვეტილებაში, ჩვენ შეიძლება ქონდეს ვარაუდი წინა გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე, მაგრამ არ ვიცით, ხო? ამიტომ შესაძლოა ამას მხოლოდ ფორმალური ხასიათი და სახე ქონდეს, იმისთვის რომ საზოგადოებაში ჩანდეს, რომ ეს არის საინტერესო, თუმცა შეიძლება იყოს დაინტერესებული არგუმენტებით. ნახოთ, მე არ მინდა წინასწარი რაღაცა შეფასება გავაკეთო. ჩვენ შეიძლება ქონდეს წინასწარი მოლოდინები წინა გადაწყვეტილებებიდან გამომდინარე და ზოგადად მართლმსაჯულებაში არსებული პრობლემებიდან გამომდინარე, მაგრამ მოდი დაუტოვოთ საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლეებს ის გადაწყვეტილება, რომელიც როგორც ვამბობ კიდევ ერთხელ წესით მათთვის უნდა იყოს ძალიან კარგად არგუმენტირებული, ძალიან სწორად არის სამართლებრივად ჩამოყალიბებული ეს ყველაფერი და მათ თუ უნდა დამოუკიდებელი გადაწყვეტილება მიღება, მათის ნამდვილად შეუძლიათ რომ ქვეყნისთვის დღეს ეს გააკეთონ. ამიტომ ნახოთ რა იქნება. მოლოდინები არის შერეული, მოდი ესე ვიტყოდი. თითქოს მიქნებოდა რა უნდა იყოს მოლოდინი, მაგრამ აიც ვიტოვებ ნაწილობრივ რაღაცა თითქოს. ნახოთ. ხო, მართლაც ნახოთ, ყოველთვის შესაძლოა მოხდეს გადაწყვეტილებისთვის, როგორც მე უკვე ვიკითხე პირველ სტუმართან და თქვენთანაც ვამოწმებ კიდევ ერთხელ, რომ არ არის კონკრეტული დრო, ხო? ხო, არა, არა. ეს შეიძლება ხანგრძლივი პროცესი იყოს, დედლაინი ეწოდებული ბოლო და არა. ხო, არა, თუმცა ჩვენ რაღაცა დროებითი შეჩერების მექანიზმებს ვითხოვთ, აქ რაღაცა ლოგიკურია, რომ გონივრული ვადა აქ უნდა არსებობდეს და შემდეგ უკვე განხილვა ზოგადად გაუქმებას. აი, აქ მეორე ზუსტად შეჩერება არის ძალიან მნიშვნელოვანი იმ სეგმენტისთვის, ვისაც პირველ ეტაპზე უშუალოდ ხება ჩვენ არეთო განმარტე ჩვენი ეთერების დროს პირველი ამ საპროტესტო აქციების არსი ის იყო, რომ მოქალაქეებმა აღიქვეს, რომ ეს თითოეულ მათგანს ეხება, მაგრამ პირველ რიგში ვინც გახართ, ვისაც დაგარტყამთ ეს კანონი, ხომ პირველ სექტემბრიდან უკვე სერიოზული ისი დარტმის ობიექტები ხართ. აი, რაში შესაძლოა გამოიხატოს ეს პირველი ნაბიჯები? აი, ამიტომ კონივრული გადაწყვეტილება, იმიტომ რომ ამას ექნება მყისიერი ზიანი ამ კანონს განსაკუთრებით იმ ორგანიზაციებზე, რომლებიც მაგალითად არ
არჩენებს აკვირდებით, ხო? ზოგადად ყველაზე პირდაპირ შემიძლია თქვა, მაგრამ რაღაც ნაწილზე შეიძლება ერთობლივად ყველას წინააღმდეგ ვერ დაიწყოს მისი ამოქმედება, თქვა, ამის რესურსი არ არსებობდეს, რომ ყველა ორგანიზაციის წინააღმდეგ, ამიტომ რა თქმა უნდა, სამ ბიზნეს შესაძლოა იყოს სადამკვირვებლო ორგანიზაციები. Ну, რას ნიშნავს ეს? ანიშნავს იმას, რომ მათ შეუძლიათ დაიწყონ მონიტორინგი და იძულების წესი დაგარეგისტრირონ. ან ნება ყოფილობით როცა არეგისტრირდები, თუ კი ისინი ჩათვლიან საკმარისად რომ შენი შემოსავლის 20%-ზე მეტი არის უცხოური დაფინანსება, იძულებით გარეგისტრირდები. ეს რავადა შეიძლება მათ გააკეთონ. ეს ძალიან მალე შეიძლება გააჩნია მონიტორინგისთვის, რავადებს გამოიყენებენ. თუ კი ეს დაუყოვნებლივი იქნება, რაღაცა ძალიან მალე ერთკვირაში არ შეიძლება. ისაუბროთ ეს კანონი რა კიღა მიღებულია და ძალიან იჩქარეს მის მიღება, მაშინ ნახსრულებასაც კი ბატონო. კი, მალევე შეუძლიათ ეს სექტემბერშივე გააკეთონ, თუმცა შემდეგ ალბათ იქნება ჯარიმა, რომელიც ამას მოყვება იმის გამო, რომ არ დარეგისტრირდი შენი ნებით და არა და ასე ვთქვათ, ჭყალებში აკმაყოფილებდი ამ კანონს და შემდეგ უკვე იქნება ეს ჯარიმა, რომელიც პირველადი არის 25000 ლარი და სავარაუდოდ ამისთვის გამოყენებული იქნება ჯარიმისთვის სადგენილი ვადა, თუმცა არ ვიცით, იმიტომ რომ დამატებით არაფერი წერია ამ კანონში ვადებთან დაკავშირებით, ამიტომ ადმინისტრაციული ჯარიმის ვადა რაც არის, შეიძლება ვივარაუდოთ, რომ ეს იყოს და ესეც არჩევნებამდე შეიძლება მოუწიოს მაშინ, ხო? ამიტომ რა გავლენა ექნება ამას? ექნება ის გავლენა, რომ ერთის ხვი მონიტორინგი იწყება და შენ ჯერ კიდევ არ ვიცით რა ფორმა შეიძლება იყოს იმიტომ რომ კანონი თვალისწინებს მათ შორის არა მხოლოდ ორგანიზაციულად, არამედ ინდივიდუალურად ვიღაცებს მიმართ მიმართვას, ხო? შეიძლება ეს იყოს შემი თანამშრომელი ან არ ვიცი. ამიტომ ერთი არის, რომ ეს არის მექანიზმი მოგწყვეტო შენ საქმიანობას, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი ახლა, იცი თქვენ რომ ჩვენ წინა საარჩევნო პერიოდს ვაკვირდებით და ასევე აკვყავს დამკვირვებელები ტრენინგები გვაქვს და ძალიან დაკავებული ვართ. ამიტომ მოგწყვეტოს აი ამ საქმიანობას და მათ შორის ფინანსურად სერიოზული პრობლემა შეგიქმნას, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ ჩვენ არ გვაქვს 25000 ლარი ესე გადადებული, ჩვენ გვაქვს რაღაცა საერთაშორისო დონორების მიერ ჩარიცხული თანხა არჩევნების დაკურვებისთვის. ეს გადადებული ფული ნამდვილად არავის არ აქვს, ან ნიშნავს იმას, რომ უნდა მოაკლო დაკურვებას, ან გადაიხადო, ან არ გადაიხდი და ამ შემთხვევაში შეიძლება გაყინო შენი ანგარიში და ან ჩამოგაჭრა თავისით, რაც ასევე იმას ნიშნავს, რომ ფერხდება სადამკვირვებლო პროცესი. ამიტომ ყისიერი ეფექტი ექნება მის აღსრულებას სადამკვირვებლო ორგანიზაციებზე და რა თქმა უნდა ძალიან ნეგატიური იქნება ეს ეფექტი, ამიტომ აბრუ თუ კი ეს ასე გაგრძელდება, ეს პირდაპირ დააზიანებს სადამკვირვებლო. რა მოხდა ძალიან დიდი მნიშვნელობა ამ შეჩერების? რა თქმა უნდა, ხო, რა თქმა უნდა, მათ შორის სტიგმატიზება ადამიანებს შეიძლება აღარ მოუნდეთ თანამშრომლობა მათ შორის სადამკვირვებლო ორგანიზაციებიდან, თუ კი ეცოდინებათ, რომ შეიძლება რაიმე ტიპის პრობლემა შეექმნათ, ხო, და შეიძლება დისტანცირება სცადონ. ამიტომ ბევრი ეფექტი ექნება და ერთ-ერთი მთავარი კიდევ, რომ თქვენ იცით, რომ არჩევნების დაკურვების გარდა ჩვენ იურიდიული დახმარება გვაქვს ბევრ ორგანიზაციას და ასე შემდეგ, ბენეფიციარებისთვისაც ეს რა თქმა უნდა იქნება საფრთხის შემცველი, იმიტომ რომ ჩვენ მათ ვეხმარებით, რაღაცა მათ საქმეებს განვიხილავთ და ბევრ მათგანს არ უნდა საერთოდ მის საქმესთან დაკავშირებით საჯარო ინფორმაციის გავრცელება, ხო? ამიტომ ძალიან ნეგატიური ექნება მალე. Так целодиан перспективаში როგორც ვამბობთ, ეს თუ იქნება ეს კანონი, საერთოდ სამოქალაქო ორგანიზაციები ვერ გააგრძელებენ ფუნქციონირებას და ამიტომაც ეძახით რუსულ კანონს. ჩვენ ვიცით ამ კანონის შედეგი რა არის სხვა ქვეყანაში, გვინახავს რუსეთში და აი ეს იქნება. აი ადგილზე შეფერხების გარდა ქვეყანას შემოდიან უცხოელი დამკვირვებლები ამ თვალსაზრისით რაღაცნაირად შეიძლება თუ რომ მათი შემოსვლის ან მათი დაკვირვების პროცესი შეფერხდეს ამ კანონის გავლით, თუ კი ის არ შეჩერდება. ამ ეტაპზე რთული სათქმელია და ნამდვილად ვერ ვიტყვით, რომ ეს კანონი უკავშირდება საერთაშორისო სადამკვირვებლო ორგანიზაციებს და ამ ეტაპზე ეს ნამდვილად არ არის და არ იკვეთება. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია შემდგომში რატების განვითარება შეიძლება ქონდეს. დღეისათვის შეგვიძლია ვთქვათ, რომ ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციებზე ექნება მას გავლენა პირდაპირი, რაც შეეხება საერთაშორისოებზე, ამას არ უნდა ქონდეს გავლენა. მაგრამ კიდევ ერთხელ, ნინო, ჩვენ გვინახავს მართველი პარტიის რაღაცა გადაწყვეტილებების სახე არაერთხელ, ამიტომ ძალიან რთულია რაღაცა ეს პროგნოზირება გააკეთო და აბსოლუტურად განსხვავებული რამ შეიძლება მოხდეს, რომელიც არც დაგეგმილი იყო და წარმოუდგენელიც კი გვეჩვენებოდა. ამიტომ არ ვიცით რატების განვითარებები შეიძლება მოყვეს ნებისმიერ მიმართულებით. იქნება ადგილობრივი თუ საერთაშორისო და ძალიან მნიშვნელოვანია მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციები დააკვირდნენ, იქნება ეს NDII რა თუ EUTODIRI, იმიტომ რომ ერთი ადგილობრივი, მაგრამ საერთაშორისო შეფასებებიც ასევე იქნება მნიშვნელოვანი. ნახოთ რა ეს არის სიტუაცია, როდესაც სხვათაშორის ზუსტი მოლოდინი ვერ გექნება. სხვა დროს თუ იცი რომ შეიძლება იყოს რაღაცა თავდასხმა სადამკვირვებლო ორგანიზაციის ყოფილა კიდეც, ახლა ზუსტად არ იცი საერთოდ გააგრძელებ ოპერირებას, თუ ხელი შეგეშლება, თუ მაგალითად ადგილზე დამკვირვებლებს შეიძლება დაგვარეგისტრირონ კიდეც მაგალითად, მაგრამ ადგილზე შეექმნათ პრობლემები იგივე უბანზე დაკვირვების. არავინ არ იცის რა ტიპის განვითარება შეიძლება მოყვეს ამ ყველაფერს. ახლა ჩვენ როდესაც ამაზე ვრჩელობთ, საჩინო კამპანია ჩაშვებულია, პროცესი დაძრულია, საზოგადოება საქმეს
სერიოზული გამოწვევა ხმის მიცემის, ადგილზე მისვლის, შემდეგ ამხმების საუბრობდო დაცვის, მაგრამ ის რაც პროცესია. მიხვედი, გააფერადე, ჯერ საცდელად გააფერადე, მერე სინამდვილეში გააფერადე. აი ეს არის თუ არა მაინც ხელისუფლების ყულაბაში ეს რაღაც სიახლეები ბონუსი. აი საპირდაპირ ალბათ ვერ ვიტყვი, რომ ეს არის ახალი პროცედურებთან დაკავშირებით, ანუ რომ ესე ვინმესთვის არის ბონუსი. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ამასთან დაკავშირებით საინფორმაციო კამპანია აწარმოოს ყველა მხარე. ყველა მხარეში გულისხმობ, რომ ეს არ იყოს მხოლოდ CESCO-ს მხრიდან, ეს იყოს სადამკვირვებლო ორგანიზაციების მხრიდან, მაგრამ ასევე პოლიტიკური პარტიების მხრიდან, იმიტომ რომ საზოგადოების სხვადასხვა ჯგუფი, სხვადასხვა აქტორს ენდობა. ამიტომ ჩემი აზრით ამაზე იქნება დამოკიდებული, როგორ ინფორმაციას და ვინ მიაწვდეს საზოგადოებას, რომ ამ ასეთი პროცედურების მიმართ ნდობა იყოს ზოგადად, ერთის რომ ინფორმირება, მაგრამ ნდობა. ჩვენ ამიტომ ვცდილობთ საინფორმაციო კამპანიაც ასევე მაღალ, ასე ვთქვათ, აქტიურად ქონდეს, არამხოლოდ მონიტორინგი, არამედ პირველად ვართ ესე აქტიურად საინფორმაციო კამპანიას ჩართული, იმიტომ რომ ზოგი შესაძლოა CESCO-ს უჯერებს, მაგრამ ზოგი შეიძლება CESCO-ს პირიქით არ უჯერებდეს და მაგალითად სადამკვირვებლოს. ნებისმიერ პოლიტიკურმა პარტიამაც უნდა აწარმოოს და მე ვფიქრობ, რომ თუ კი ყველა მიწდება თავის აუდიტორიას, შემდეგ უფრო იქნება შესაძლებელი, რომ გამოიყენონ ეს ახალი პროცედურების შეცნობების გარეშე და მე თქვენს წინაგანდაცებაშიც აღვნიშნე, რომ ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, რაზეც ჩვენ აქცენტი გვაქვს, არის ხმის ფარულობა, იმიტომ რომ მე ხა რეგიონებში ვიყავ მაგალითად და ბევრმა მითხრა, რომ მაინც არის ამაზე არამხოლოდ შიშები, არამედ თითქოს რაღაცა ჭორის დონეზე მოусმენიათ, რომ ახლა ახალი ტექნოლოგიებით გავიგებთ ვისაზრდოთ ხმას და ასე შემდეგ. რეგიონებშიც მითხრა რამდენიმე ადამიანმა, რომ ესეთი ინფორმაცია ვრცელდება და ამის დადასტურება, რომ ახალი ტექნოლოგიებია, მაგრამ ფახმა მაინც ფარულია და ვერავინ გაიგებს. ამიტომ კიდევ ერთხელ მე ყველა აქტორს მოუწოდებ, მათ შორის პოლიტიკურ პარტიებს, რომ კამპანიასთან ერთად აი ესეთი ტიპის საინფორმაციო კამპანიაც პროცედურებთან დაკავშირებით აწარმოონ. როგორც გავიგებთ არასამთავრობო სექტორის გეგმებს, ერთობლივ გეგმებს, ვირას აკეთებთ, ვის რა ტიპის დაკვირვება გაქვთ, ვინს ათხართ და ვისი იმედი სათქონდეს საზოგადოებას? მე საზოგადოების იმედი ისაც შეიძლება თქვენ გქონდეთ. აი ეს რაღაცა დიდი სინთეზი საჭიროა რა თქმა უნდა. კი, თქვენ იცით, რომ რამდენიმე ჯგუფი ვართ, რომლებიც დიდი ხანია ვაკურდებით, თუმცა ახლა არიან ახალი ჯგუფები, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ ძალიან სხვადასხვა საზოგადოების ჯგუფი დაინტერესდა არჩევნებზე დაკვირვებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ტრადიციულად იცით, რომ სამართლიანი არჩევნები, ასევე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს, ჩვენ გვაქვს ჩვენი მისიები, არის რაღაცა კოალიცია სხვადასხვა ორგანიზაციების, რომელსაც ერთი კოალიცია აქვს შექმნილი, აი ეს და ბევრი სამოქალაქო ჯგუფი ვარ, ჩვენ ერთმანეთთან რა თქმა უნდა კოორდინირებთ, მაგრამ ყველას გვექნება სხვადასხვა მისიები, გვეცოდინება ვის რა გეგმები აქვს, თუმცა ეს საჯაროც არის, მაგალითად სამართლიანი არჩევნების შემთხვევაში ჩვენ 1500 დამკვირვებელი გვაქვს გეგმაში, რო გვეყოლება 1500 დამკვირვებელი უკვე დაწყებული გვაქვს შერჩევა და სხვათა შორის ყველას მოუწოდებ, ვისაც უნდა რომ გახსნილი აპლიკაცია ჩვენ და შეუძლიათ შეავსონ, ან ისე მოგმართონ, თუ თქვათ აპლიკაციაზე ხელი არ მიუწვდებათ, ჩვენ ღია ვართ მივიღოთ ყველა დაინტერესებული ადამიანი ჩვენს მისიაში. იყოს გადაამზადოთ და რა თქმა უნდა, აი ხა სანდო პროცესი. კი, ეხა ზუსტად არის მიღების პროცესი, იმიტომ რომ ძალიან მალე დაიწყება უკვე ტრენინგები და მნიშვნელოვანია ამ ადამიანებმა გაიარო ტრენინგების სწავლება პროცესებთან დაკავშირებით, მაგრამ სად უნდა დაინახონ საფრთხე და თუ ხედავენ საფრთხეს, როგორ უნდა იყოს რეაგირება, იქნება ეს საჩივრის დაწერა თუ ასე შემდეგ. ამიტომ მართლა არის დიდი, ასე ვთქვათ, მობილიზება დაკვირვებასთან დაკავშირებით, ნებისმიერი გემოვნების ადამიან შეუძლია მიიღოს მონაწილეობა დამკვირვებლად და არამხოლოდ ამორჩეულად და მათ შორის აი საზღვარგარეთაც გვეყოლება ჩვენ დამკვირვებლები, მოგვმართეს უკვე ჩვენმა ემიგრანტებმა ქვეყნის ფარგლებს და იქაც ვაპირებთ, რომ ყავდეს ეს ადამიანკვირვებლო მისია. ამიტომ გეგმები არის, ვემზადები, ჩვენ არ დაგვისვენია, დღეთაღამე ამაზე ვმუშაობთ, უკვე არაერთი ტრენინგი ჩაუტარეთ არამხოლოდ ჩვენს პოტენციურ დამკვირვებლებს, არამედ მაგალითად სხვადასხვა სამოქალაქო ორგანიზაციებს რეგიონებში, პატარა ორგანიზაციებს, ვისაც უნდათ, მედია ორგანიზაციებსაც და ყველასთვის ღია ვართ, ვინც კი მოგმართავთ, ყველას ვცდილობთ, რომ შინაარსი მივაწოდოთ და დავახოთ. ჩვენ გეგმით მიდიხართ, ამ ეტაპისთვის შეფერხება რუსული კანონის კონტექსტში ჯერჯერობით არ გაქვთ. ხო, ამ ეტაპისთვის არ გაქვთ. საფრთხეებისთვის საუბარ გაქვთ და მუდმივი სტრესი ფაქტორია. ხო, მოკლედ პირდაპირ ვიტყვი, რომ ბოლო წლებში ხა ჩვენზე თავდასხმა ეს იმდენად ყოველდღიური იყო, რომ ალბათ შევეჩვიეთ კიდეც და ასევე აპრილი-მაისი რა თქმა უნდა იყო რთული, იმიტომ რომ ჩვენ ამ დროს უნდა ყოფილიყავით მზადებაში არჩევნებისთვის და მოგვიწია ამ ორთვის გაცდენა და შემდეგ ამ ყველაფრის რომ დავეციოთ საქმიანობა, მაგრამ ეხა ჩვენ გეგმას მივყვებით.
რუსული კანონი ერთია, მაგრამ ყველაფერს როგორც ქონდა დაგეგმილი მიყვებით, მაგრამ ნახოთ ახლა როგორი განვითარება ექნება და ექნება თუ არა შეფერხება, იმიტომ რომ მონიტორინგის დაწყება და შემდეგ პროცედურა პირდაპირ ხო რა თქმა უნდა ისახება ჩვენ საქმიანობას. მიუხედავად ამისა, მზად ვართ მაინც რომ ამასაც შევხვდეთ რუსული კანონის ასე ვთქვათ ქმედებებს და მაინც გავაგრძელოთ ჩვენ რესურსები ამოუწურავი აღმოკაჩინდა და ნახოთ როგორ როცა ჩვენს ქვეყანას ჭირდება ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას და ევროპულ მომავალს, რა თქმა უნდა ყველაფერს გავაკეთებთ რაც შეგვიძლია.